გუნდებიც არიან და ის მოწესრიგებული ჰაკეტად უთავაზობთ თუ არა კიდე ერთი წელი შეუძლია მას გადაივადოს. სამხედრო აღრიცხვა ხდება, ასე რომ ვთქვათ. სწავლება ეს იქნება კოჯორში. უანაყოფ შედეგა. თქვენს მიერ მომზადებული ახალგაზრდა ეს საერთო ჯამში ძალიან შეცვლის სურათს შემდეგში. მადლობთ უმეტეს მადლობას თქვენს და თქვენ შვილსაც. თქვენ ჩვენს. შეხვედრის მიზანი იყო თავდაცვის სამინისტროს სამხედრო გაწვევისა და რეკრუტირების სააგენტოს მისია, დანიშნულება, რა მიზანს ემსახურება. დეტალებში ჩავედით წვევანდელთა ეროვნული სამხედრო სამსახურთან დაკავშირებით, რა ცვლილებები განხორციელდა ამ ორი წლის განმავლობაში. რეზერვის განახლებული სისტემა გავაცანით წვევანდელთა ეროვნულ სამხედრო სამსახურში ნებაყოფლობით დარეგისტრირებული წვევანდელების დინამიკა მზარდია, რაც ქვეყნის თავდაცვის უნარიანობას განამტკიცებს. დღეს ჩატარდა შეხვედრა სამხედრო გაწვევის და რეკრუტირების ეროვნული სააგენტოს თანამშრომლებთან, რომლებმაც გააკეთეს პრეზენტაცია საკრებულოს მერის წარმომადგენლების, ასევე წვევანდელთა მშობლების წინაშე. მსგავსი შეხვედრები ძალიან მნიშვნელოვანია და რა თქმა უნდა ხელს უწყობს წვევანდელთა უფრო მეტ ინფორმირებას. დიდი მადლობა სამხედრო სამსახურს, მადლობის სიგელის გადმოცემისთვის. ჩემი შვილი წავიდა თავისი სურვილით. დღემდე მოუწოდებს თავის საახლობლოს, სამეგობროს, რომ წავიდნენ სამხედრო სამსახურში. იქ არის ყველა პირობა იდეალურად დაცული, ყველაფერი არის კარგი და სურვილი აქვს, რომ გააგრძელოს სამხედრო სამსახური.